ჯოდი ბაღათურია ქართულ ემიგრანტთა საერთაშორისო ბიუროების შექმნის ინიციატივით გამოდის. როგორც ქართული დასის ლიდერმა დღეს გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადა, მისი პოლიტიკური გაერთიანება იწყებს აქტიურ მუშაობას სხვადასხვა პროექტებზე, რომლებიც ხელს შეუწყობენ ემიგრანტების სამშობლოში დაბრუნებას და მათ დასაქმებას. ჯოდი ბაღათურიას განცხადებით, პროექტებზე მუშაობის პარალელურად მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში შეიქმნება ქართული დასის ბიუროები, რაც ემიგრანტებს საშუალებას მისცემს უფრო აქტიურად ითანამშრომლონ ქართულ დასთან. მიაწოდონ ინფორმაცია მათი პრობლემებისა და ყოფის შესახებ და გარდა ამისა ჩაერთონ იმ პროექტებში, რომლის განხორციელებასაც ქართული დასი აპირებს. დღესო ჯონდი ბაღათურიამ ქართული დასი საერთაშორისო ურთიერთობების მიმართულების ხელმძღვანელი წარადგინა. აღნიშნულ სამსახურს თამარ ბაღათურია უხელმძღვანელებს. იძულებით ემიგრაციაში წასული არის ჩვენი ქვეყნის 1 მილიონზე მეტი მოქალაქე, რომელიც იქ თავისი ძიმე ფიზიკური შრომით საკუთარ თავსაც ირჩენს და საქართველოში არჩენს ძალიან ბევრ ოჯახს. და ყველა მათგანის სურვილი არის, რომ დაბრუნდნენ საქართველოში, უბრალოდ მათ არ აქვთ აქ ადგილი. მინდა მიმართო ყველა ემიგრანტს და ყველა ემიგრაციაში მყოფი ქართველის ოჯახს აი აქ საქართველოში. მინდა ყველა მისულოს, რომ დღეიდან თქვენ ყავთ თქვენი პარტია, თქვენი ძალა, საპარლამენტო ძალა პარლამენტში, ქართული დასის სახით.